ძველი და ახალი ფშავი ამ სახელწოდების გამოფენა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის საგამოფენო სივრცეში გაიხსნა. ექსპოზიციაზე ფშავური ტრადიციული ხალხური რეწვის ნიმუშები, ფარდაგი, ჯეჯიმი, ქისა, სამოსი, წინდა, ჭურჭელი და სხვა ფშავური ყოფის ამსახველი ეთნოგრაფიული ნივთებია წარმოდგენილი. ასევე გამოფენილია თინა ნაღეური დათაშვილის პერსონალური ნამუშევრებიც, რომელიც ფშავური ტრადიციული რეწვის ოსტატია. ექსპოზიცია 23 სექტემბრამდე გაგრძელდება. უძველესი უნიკალური ნიმუშებია წარმოდგენილი, ასევე ახალ ფშავში არის ეს თინა ნაყეული, რომელიც იდენტურ ნაკეთობებს აკეთებს და ასევე ძალიან უნიკალურად მუშაობს. გამოფენილი არის ძველი და ახალი ფშავი. ძველი ეთნოგრაფიული ნაწილიც არის ჩემი შეგროვილი, მაგრამ მეორე ნაწილი არის ჩემი ხელით გაკეთებული აღდგენილი სამოსი, აღდგენილი ტრადიციები, როგორც აქსესუარები, კუდები, წინდები, ხელთათმანები, ყველაფერ ამას ვაკეთებ ძველი ფშაურის მიხედვით.